გამარჯობა მეგობრებო, ამოვედით ცივგომბორზე, იდეალური ხედი არის, წინა ეპიზოდშიც გაჩვენეთ, მაგრამ ახლა ორგანმავალით ვართ და უფრო მეტის ნახვა შეგვიძლია. ეს არის რეზერვების მეორე ეპიზოდი, ქართული ღვინის რეზერვების მეორე ეპიზოდი. მივდივართ ღვინოზე სანადიროთ, რა თქმა უნდა, გადატანითი მნიშვნელობითაა ნადირობა აქ ნაგულისხმარი. ნაგულისხმევი? მევი? მადლობა მაინც გადამიხადე. ნაგულისხმევი, შინაგანი ხმა, მადლობა. ხო, ნაგულისხმევი არის ნადირობა გადატანითი მნიშვნელობით. მივდივართ განსაკუთრებული რეზერვების მოსაპოვებლად. ამას ვაკეთებთ იმიტომ, რომ ღვინის მოყვარულებს ჰქონდეთ შესაძლებლობა იმისა, რომ დააგემონონ დიადი ქართული ღვინოები, რომლებიც იმსახურებენ დაფასებას, შეფასებას და ღვინის მოყვარულებს აბედნიერებენ, იმიტომ რომ ბევრი რამ არის ამ ღვინის ბოთლებში ჩაკეტილი. და რა ვიცი, მივდივართ უფრო მაგარი ღვინის მოსაპოვებლად. უფრო მაგარი არა, ძალიან მაგარი ღვინის მოსაპოვებლად, მოკლედ. ეს ჩვენი პატარა მეგობარია, რომელიც ძალიან თბილად დაგხვდა და ცოტა მოფერებაც მიიღო. ჩვენ ახლა ვართ ზაზა ჯაყელთან. ჯაყელების საოჯახო მეღვინეობაში და წამომყევით ახლოდან გავიცნოთ ზაზა, გავიცნოთ უკეთესად ღვინოები, მეღვინეობა და დავილაპარაკოთ ესე იგი შემდეგ მთელ ამბავზე, თუ რა ხდება აქ, როგორი წარმოება ღვინო, ვინ აკეთებს ამ ყველაფერს, რატო აკეთებს, რა მიზანია და ასე შემდეგ მოკლედ რა. ზაზას გაუმარჯოს. გაუმარჯოს. მუშაობ. კარგ დროს მოვედი. თან დაგეხმარები. მადლობა. ცდილობ. შეიძლება ხო? თან ვიტყვი მე რომ წვრილი მაქვს თქო შეტანილი. ესეც საინტერესო ღვინის წარმოებაში თუ არა. შეკვეთა მაქვს ზუსტად ერთად გავაგებ. შვენიერი. მე ახლა ვაკრავ ეტიკეტს ხაშმის საფეროს 2019 წლისას და ვარ ძალიან ბედნიერი იმით რომ ზაზას ვეხმარები იმაში, რასაც ის ყოველდღიურად აკეთებს. აი რატო გადაწყვიტე ღვინოში წასვლა? ხო, რა ვიცი, ეხლა ესე პირდაპირ დაგეგმილი ნამდვილად არ ყოფილა, ეს სპონტანურად მოხდა. დავიწყეთ თითქოს ჯერ თვითონ გვინდოდა სურვილი ქონდა ხოლმე, რომ ყიდულობდით ცოტა რაოდენობით, რა თქმა უნდა, ხაშმში საფერავს. მაშინ სიმართლე გითხრათ, დიდი მწოდნეები ნამდვილად არ ვიყავით. მე და ჩემი ძმა ვიყავით, გავაშენეთ 5 ჰექტარი საფერავი, რომელიც ლოთარია რა. კარგია? კი, კარგია, ნორმალურია. ხო, გავაშენეთ 5 ჰექტარი საფერავი, თავიდანვე გავაკეთეთ ბიოპროდუქცია, საერთოდ ნატურალური და ბიო სიტყვაც არ იცოდა უმეტესობა მეღვინეობაში. ეხლა მე კიდე ერთი კითხვა მაქვს. შენთვის რა არის ღვინო და შენ ღვინის წარმოებაში რა არის განსაკუთრებული? მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ აი პირველი დღიდან მოყოლებული, როდესაც ეს უკვე პროდუქცია მივიღეთ, იქიდან მოყოლებული 5000-6000 ბოთლზე მეტი არასდროს ჩვენ მარანში არ ყოფილა და დღესაც ისე გრძელდება, იმიტომ რომ ეს ყველაფერი წეგან როგორც ახსენებ, ხელით კეთდება, აქ არ არის ჩართული არანაირი სხვა მექანიზმი, არანაირი დანამატების გარეშე, ყველანაირი დანამატების გარეშე. მთელი ეს სამყარო რო კარგად შეიგრძნოს, ჩემი აზრია პირადი, რა მეღვინემ ღვინოსთან ერთად უნდა იცხოვროს რა. აი ზუსტად მეორე სართულზე ვცხოვრობ და რამტო ჩამოვდივარ და რამდენჯერ არ ვიცი ამ მარანში, დღეში შეიძლება 20-30 ჯერაც ჩამოვიდე, ხანდახან შეიძლება რა ვიცი, გადავხედო სულ და არაფერიც არ გავაკეთო, მაგრამ იცი რა არის, აი ცხოვრობ რა, როდესაც ღვინოსთან ცხოვრობ, აი მუსიკას ასმენიებ, რომ ზოგი მაშაყირებს ხოლმე რა, ქვევრებს მუსიკას ქვევრებს კი არ ვასმენიებ, მე თვითონ უსმენ და აი ეს აურა კარგი აურა ტრიალებს და სიამოვნებს აქაურობა და აი რაც უფრო მოეფერები ღვინოს განსაკუთრებული და განსაკუთრებულად მიუდგები, გულით მიუდგები, ისეთ პროდუქციას მიიღებ, იმიტომ რომ ეს ცოცხალი ორგანიზმია სხვა. 2007 წლიდან დავიწყეთ ბოთში ჩამოსხმა, 2001-ში გავაშენეთ ვენახე, 7-ში უკვე ბოთში დავიწყეთ ჩამოსხმა და 2009-ში ეს ბიოსერტიფიკატი ავიღეთ
და ამის მერე რა ვიცი აი ცოტა ადამიანი მაშინ არ უკვირდებოდით აი ამ ემას ისე ამდენ ყურადღებას არ ვაქცევდით ძალიან ცოტას ვინახავდით პროდუქციას რა ასე ვთქვათ რამდენიმე ყუთი სულ მაგალითად ერთი წლის მოსავალი შეიძლება სულ ყოფილიყო 18 ბოთლი ან 24 ბოთლი რაღაც ძალიან მცირე რაოდენობით შეიძლება რომ ნახოთ კი რა თქმა უნდა რამდენიმე ბოთლი ასე ვთქვათ აქ ხდება ყველაფერი აქ არის ქვევრები აქ მუშაობს ზაზა 2015 წელს უკვე ეს ორი სიტყვითაც რო ვთქვათ 2015 წელს ავაშენეს მარანი ფაქტიურად გადმოვსახთი უკვე კახეთში ჩავყარე ახალი ქვევრები და უკვე საფერავთან ერთად დავიწყე უკვე აი ადგილზე მინდა კიდე რომ მეც აქცენტი გავაკეთო და შენც რო გითხრა შენი აზრი ჩვენ წინა საუბრებში და წინა კომუნიკაციაში გქონდა ამაზე საუბარი რომ ადგილი არის საინტერესო რა გამდინარე იქიდან რომ დუღილის პერიოდში ღვინოების დუღილის პერიოდში აქ ბუნებრივად გაქვს შენ დაბალი ტემპერატურა გარემოში ბუნებაში ხო იმიტომ რაც დუღილში ძალიან კი რა თქმა უნდა აი მაგალითად შარშანდელი დუღილი იყო იდეალური მე ვთვლი რომ 20-20-ის პროდუქცია იქნება ძალიან მაგარი იმიტომ რომ ნელი და ძალიან გრილი დუღილი იყო თვითონ მარანს აქვს ისეთი მდებარეობა რომ 80% არის მიწაში, ამიტომ თვითონ ხეშია და გუცილგომპორის ბოლოს ძალიან ხო ბუნებრივი პირობები აქვს, კარგი შექმნილი ამ მარანს და ამიტომაც უკვე შევეცადე რომ შევინახო აი მაგალითად ძველი პროდუქცია, ძველი აქ იდეალურია მაგების შენახვა. ხო რა ვიცი საგანძურის ხო ეს უკვე ეს არის 2017 წლის ღვინო სპეციალურად არ უკეთებ ეტიკეტს რადგან არ დაზიანდეს რა თქმა უნდა მაგრამ აი ეტიკეტებით არის აი რო ნახოთ ფიძზე ჩამოსათვლილი რო არის ხო აი 2017 წლის მაგალითად სულ ეს არის ეს პროდუქცია ნამდვილი ღვინის მოყვარულისთვის ეს საგანძურია ხო რა თქმა უნდა მე ვფიქრობ რომ საგანძურია 2014-ის ცოტა ძალიან რა ვიცი აი მაგალითად აი აქ არის რამდენიმე ჩემი კოლექციიდან 2008, 15, 16, 17 რა ვიცი აი რაღაც სულ დღევანდელი დღიდან გამომდინარე შევეცდები რომ აუცილებლად რამდენიმე ბოთლი აუცილებლად რეზერვში მქონდეს და აუცილებლად ჩვენთვის არის უმნიშვნელოვანესი. ხო, იმიტომ რომ ალბათ ხალხი მარტო ის არ არის შენთვის აუცილებლად უნდა შეინახო რომ ეს შთამომავლობას ასე ვთქვათ როგორც ხელოვნების რაღაცა როგორც შემოქმედება უნდა გაუზიარო მუსიკა რო ვინმეს არ მოასმენინო ან ნახატი რო არაჩვენო ვინმეს ჩემი აზრით ეგაა იმიტომ რომ შენი შემოქმედება ღვინო არის ემოცია ხო მოკლედ აქ იმდენი ადამიანი მოსულა ისეთი რაღაცები უთქვიათ აი პირდაპირ და რომ აი ისეთი ემოცია ყოფილა რომ მეორე დღეს ორჯერ გაორმაგებული ენერგიით ჩამოვდივარ უკვე მარანში და ვცდილობ რომ უფრო კარგი და რაც შეიძლება უფრო მეტი ხარისხიანი და რა ვიცი ხო რაც შეეხება 5-6000 ბოთლი მაქვს სულ წელიწადში მეტის წარმოებელი ფიზიკურად შეუძლებელია ჩემი გადმოსახედიდან იმიტომ რომ ძალიან ძნელია ყველაფერი ხელით ხდება ხო და რა ვიცი აი რა ხდება ხო აქეთაც არის რამდენიმე ხო 2015 კარგი წელი იყო 2014 კარგი წელი იყო ძალიან თუ გვაქვს აქ კი აი 14-იც არის ხო რა არის აი თვითონ საინტერესო არის რომ როგორ ვითარდება თვითონ და რამდენ წელიწადს განვითარდება კიდე და რამდენ ხანს მოხდება ამის მინა არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ჭურჭელი დავარგებისთვის და საინტერესოა სიცოცხლის ციკლი რო დავადგინოთ მინიმუმ რამდენ ხანს შეიძლება ხო იმიტომ რომ 2007-ის პროდუქციაც გაგვიხსნია და თქვენ გეტყვით რომ ჩვენ გვაქვს სეტი 2007-დან ესე იგი პირველი მოსავლის წლიდან 2018-მდე ნუ 2019-ის ყიდვა შეგიძლიათ რამოდენიმე ობიექტზე თბილისში და რა თქმა უნდა ზაზასთან თვითონ მაგრამ რაც შეეხება 2007-ს 2018-მდე ასეთი ჯერჯერობით
არის ერთი და არის რეზერვში და მოდი ამდენ ასე ვთქვათ ლაპარაკს ჯობია რომ გავსინჯოთ და არაფერი არ ჯობია ახლა გადავხედოთ ფანტასტიკური ხედია ჩვენი მარნიდან და თქვენს გასინჯობთ არ მოიწყინოთ მეგობრებო თქვენს გასინჯებთ დავაგემოვნოთ ყველას მოგიწევთ წავედით ეს პანდემია როგორ გადააგვიყვეთ კარგად ხო არანაირი პრობლემა არ ქონია ახლა ვაპირებთ ჩვენ რომ გავსინჯოთ რქაწითელი ქისი 2019 წლის. კი ბატონო. სად არის ეს ვენახები? ეს ვენახები არის 10 წლიანი იჯარა მაქვს, ასე ვთქვათ, ოჟიოში, ეს არის ახმეტის რეგიონი და რომელშიც არის რქაწითელის, ქისისა და მწვანის ჯიშები. ახმეტის რეგიონი ცნობილია როგორც თეთრი ღვინის ძალიან კარგი რეგიონი, ასე ვთქვათ. და ამიტომ 2015-დან უკვე ვაწარმოებ თეთრღვინოებს, რომელიც ფაქტიურად საფერავს კონკურენციას უწევს 50-50-ზე ხანდახან მეტიც კიდე და თეთრღვინოს რა თქმა უნდა აქვს თავისი სიღრმე, თავისი საინტერესოობა და ვფიქრობ რომ არც უნდა შეადარო ეს ორი პროდუქტი, იმიტომ რომ სადადედა ქალი და კაცისავით განსხვავებული პროდუქტი არის. ხო, რა თქმა უნდა, განსხვავებულია. მე მაინც მგონია, რომ უფრო რატომღაც რთულია თეთრი ღვინის დაყენება ვიდრე წითელის. იმიტომ რომ საფერავი მაინც უფრო ესე ვთქვათ ძლიერია, რაც შეიძლება აი ძალიან ძნელად თუ რამე შეიძლება გაუფუჭოთ საფერავს. და რაც შეეხება თეთრ პროდუქციას, ეს უფრო ნაზია. მაგალითად რქაწითელი და ქისი იმდენად პოპულარული გახდა რომ ძალიან 2019 წლის აი თითქმის ბოლო ბოთლებს ვსინჯავთ, იცოდეთ მეტი აღარ არსებობს იაპონიამ შეგვიკვეთა ბოლო და აი ახლა ერთი კვირის შემდეგ ალბათ წავა იაპონიაში დარჩენილი რაც იყო მთლიანად შეგვიკვეთა. დღეს რამდენ სახეობა ღვინოს აწარმოებს ჯაყელების საოჯახო მეღვინეობა ხაშმის საფერავის გარდა თეთრებზეა საუბარი და მე აი ამ ახალ გაშენებულ ვენახებზე რომ მოგვიყვე და რატო გვართმევ ქართულობას ეგეც რო გითხრა. მოკლედ მე მასე არ ვფიქრობ, მაგრამ ვინც ფიქრობს იმათ რომ გავცეთ პასუხი. ორი საფერავის გარდა ორი სახეობა მაქვს, რომელიც გაყიდვაშია, რქაწითელი ქისი და კახური მწვანე და რაც შეეხება ქართულობას ნაკლებად ვინმე წავართმევ უბრალოდ შევეცადე რომ რაღაც განსხვავებული რაღაცაც გამეკეთებია საკუთარ ეზოში რისლინგი და სოვინიონ ბლანი, ასე ვთქვათ, რაღაც ის კომპოზიცია შევეცადე რომ პირადად მოუთმენლად ველოდები მაგას. ხო, ამას რა თქმა უნდა 1-3-4 წელიწადი ჭირდება რომ რაღაცა მაინც მიიღო, როგორც ყველამ ვიცით რომ ესე არ არის. მინიმუმ გამოცდილება, მინიმუმ რაღაც ახალის ხო, რაღაც იქნება, საინტერესო იქნება, როგორი იქნება მაგალითად რისლინგი. ანალიზისთვისაც ხო საჭირო და უცნობი. კი, რა თქმა უნდა. ბევრ ამას იგებ. უბრალოდ ნახოთ რა, ეს ხო არაფერს არ ნიშნავს, ეხლა ეს არ არის მაგალითად გექტრებით გაშენებული, სულ მაქვს რაღაც არა, მე ამაში პრობლემა საერთოდ ვერ ხედავ. 3500 კვადრატული. ფიქრობ რომ ანალიზისთვის, გამოცდილებისთვის, რაღაც ახლის გაცნობისთვის აუცილებელიც კი არის და პირიქით ძალიან კარგი არის. რიზლინგი და სოვინიონ ბლანი თავისთავად საინტერესო ჯიშები არის. სოფლიოში დიდი წილი თეთრი მშრალი ღვინოებისა, სუბუქი, დელიკატური ნაზი ღვინოებისა იწარმოება ამ ჯიშებით და ბევრი ღვინის მოყვარულისთვის ძალიან ცნობილი ჯიშია. და საქართველოში რა შედეგს იძლევა, ჩემი აზრით, ეგ აი ჩემთვის როგორც ღვინის მოყვარულისთვის ძალიან საინტერესოა. მოუთმენლად ველოდები. ეთახვები დიდი მეღვინეობები, მაგალითად არის რომ უკვე დიდი ხანია უკვე აწარმოებენ, უბრალოდ რისლინგი მე ნაკლებად გამიგია, არ ვიცი შეიძლება არსებობს კიდევაც, მაგრამ საქართველოში არის. ხო, რისლინგი არ გამიგია უბრალოდ. მე თვითონ ძალიან მიყვარს ეს პროდუქცია და რა ვიცი, ნახოთ რა გამოვა 3-4 წლის მერე კიდე რო ჩამოხვალთ. რა ვიცი, მე დავაგემოვნებ ქვევში დაყენებული რისლინგი როგორი აუცილებლად. არ გვართმევს ეს კაცი ქართულობას დამიჯერეთ, პირიქით. აი ესეთ კარგ რამეებს აწარმოებს, რომელიც მე მიდის იაპონიაში, ირლანდიაში, ბრიტანეთში, ევროპაში, ამერიკაში, რა ვიცი, ბევრ ქვეყანაში ქართულ ელჩებად და საქართველოზე საუბრობენ რა.
ხო, აი ხა გიას დაურეკოთ. რა გვაუწყდა ეგ ამბავი, მაღადიეთ. გია გამარჯობა, როგორ ახარ? რა ვქნა, არა მეშავს. აი ბიჭები არიან აქ ჩამოვიდნენ, იღებენ და რამდენიმე იმაში ქცალია, გადმოვლენ ალბათ რა და ხო, მეც გადმოვა. კარგი ამბავი. ვეყოფა ეხლა და აბა რეზერვებზე და სხვა საქმეზე გიასთანაც გადავალთ. ხო, ესეთია ჯაყელის მეღვინეობა. ჯაყელის ღვინო როგორი არის, მაგას ვერ მოგიყვებით, ვერავინ ვერ აგიხსნით ესე თეორიულად, უნდა გასინჯოთ. გემშვიდობებით, გამოიწერეთ არხი აუცილებლად, იმიტომ რომ თქვენ ამ არხით გაიცნობით ბევრ საინტერესოს და ბევრ უნიკალურ ამბებს, რაც შეეხება ღვინის ინდუსტრიას საქართველოში. გამარჯობა და ყველა ადამიანს გაუმარჯოს, ვინც ქართულ ღვინოს მიირთმევს და აფასებს. გენაცვლე. კარგად იყავით. გაგიმარჯოთ. ამაღლებული განწყობით ვტოვებთ ჯაყელების მეღვინეობას და გადავდივართ აქვე მეზობლად შატომერეში გია პირადაშვილთან, ასე რომ გამოგყვებით, გაგაცნობთ იქაურობასაც, გავსინჯავთ ღვინოებს, დაველაპარაკებით გია პირადაშვილს, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო ამბებს მოგიყვება და ბევრი რო აღარ ვისაუბრო აქ, გონი ჯობია რომ ნელ-ნელა დავიცრეთ. დროებით